მოგესალმებით ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის ხდომაზე. Კვორუმი გვაქვს. Გაგასნობთ დღის წესრიგს. Დღეს გვაქვს ერთი საკითხი საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი ჯანმრთელობის დაცვის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და მისგან გამომდინარე კანონ პროექტები უმაღლეს განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, საექიმო საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. მოხსენებელი საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის პირველი მოადგილე ქალბატონი თამარ გაბუნია. გთხოვთ თანხმობას დღის წესრიგზე წევრებს. დიდი მადლობა. ქალბატონო თამარ, გისმენთ. დიდი მადლობა. წარმოგიდგენ საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირების წესი წარმოდგენილ კანონ პროექტების პაკეტს, რომელიც შეეხება საქართველოში ექთნის და ბებიაქალის პროფესიების რეგულირებას. ცვლილებები ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში ითვალისწინებს შემდეგს. ჩდება დამოუკიდებელი ექთნის და მიანი ექთნის დეფინიციები. მთავარი მოტივაცია ამ კანონ პროექტის მომზადების გახლავთ ის, რომ სისტემაში დღეს საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში ცნობილია ის ფაქტი, რომ ექთნების რაოდენობა ექიმების რაოდენობასთან შედარებით ბევრად უფრო დაბალია. თუ ევროპის და ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს მაჩვენებელი არის ერთ ექიმზე 4 ექთანი, ჩვენთან არის ერთ ექიმზე 1-იც არა, 0.8 მეათედია დაახლოებით ექთნების რაოდენობა. ამისი მიზეზი არის მრავალი, მათ შორის წლების განმავლობაში ექთნის პროფესიის არაღიარება კანონმდებლობის დონეზე, ასევე შედარებით განუსაზღვრელი პროფესიული კვალიფიკაცია, ნაკლები პრესტიჟი, რის გამოც ახალგაზრდა კადრი არ არის დაინტერესებული სპეციალობით. ამდენად, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის ის, რომ საკანონმდებლო დონეზე ჩვენ უზრუნველყოფთ ექთნების აღიარება და მივცეთ ამ პროფესიას ის სტატუსი, რომელიც მას რეალურად ეკუთვნის ჯანდაცვის სისტემაში და მოიხსენება ჯანდაცვის სისტემის მთავარი მამოძრავებელი არის საექთნო კადრი და ეფექტურობა, ზედმეტი დანახარჯების თავიდან აცილებას დამოკიდებულია სწორედ საექთნო კადრის გამართულ და წარმატებულ მუშაობაზე. გამომდინარე აქედან მომზადდა ცვლილებების პაკეტი. მთავარი ცვლილება ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში არის ექთანი და ბებიაქალის დეფინიცია შეეხება, მაგრამ ბებიაქალი მოგეხსენებათ რამდენადმე გენდერულად სენსიტიური ტერმინია. აღიქმება საზოგადოებაშიც, რომ ძირითადად ქალბატონი შეიძლება გახდეს მხოლოდ ბებიაქალი, მაშინ როდესაც მსოფლიო პრაქტიკა მიუთითებს, რომ მამრობითი სქესის პროფესიონალები მზარდად არიან დაინტერესებული ამ მიმართულებით პრაქტიკის განვითარებით. ამდენად, როდესაც ჩვენ ვისაუბრეთ პროფესიულ პლატფორმასთან, მათივე რეკომენდაციით შეირჩა დასახელება მიანი ექთანი. ანუ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ უკვე ახალ კანონში ექთანი და მიანი ექთნის დეფინიციებზე, პროფესიის დაზუსტებაზე, რაც არის ნეიტრალური სახელწოდება ბებია ექთანი. კანონს ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში არ იყო არც პროფესიული რეგულაციის პროცესები აღწერილი, როგორც ექიმების შემთხვევაში გვაქვს, და არც განათლების ეტაპები. ეს ყველაფერი ემატება ახალი თავი ექთნის და მიანი ექთნის განათლება და საქმიანობა. და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მიღებული განათლების შესაბამისად ექთნებისთვის და მიანი ექთნებისთვის ჩნდება პროფესიული რანჟირების სქემა. რაც ნიშნავს შემდეგს: სერტიფიცირებული ექთანი იქნება პროფესიული საექთნო ან მიანი ექთნის საგანმანათლებლო პროგრამის კურსდამთავრებული. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის ის კოჰორტა, რომელსაც წარსულში დასრულებული აქვს საექთნო კოლეჯები. სისტემაში არის დიდი, შედარებით დიდი ჯგუფი ამ განათლების ექთნების, ამდენად მათი კვალიფიკაცია განისაზღვრება როგორც სერტიფიცირებული ექთანი. რაც შეეხება უმაღლესი ბაკალავრიატის საექთნო ან მიანი ექთნის საგანმანათლებლო პროგრამის კურსდამთავრებულს, ეს არის რეგისტრირებული ექთნის კატეგორია. შემდეგ უკვე ამას მოყვება უმაღლესი კატეგორიის ექთანი, ექთანი, რომელსაც გავლილი ექნება სამაგისტრო პროგრამა, და გარდა ამისა ჩდება საექთნო სპეციალიზაციები. როგორც ჩვენ საექიმო მიმართულებაში გვაქვს პედიატრი, რეანიმატოლოგი, ნუ მიანი ექთანი თავისთავად სპეციალიზირებული ექთანია უკვე, იგივე მიდგომას გამოვიყენებთ ექთნების
შემ თხვაში და ექნები შემ თხვაშიც განისაზღვრებო შემდეგ კანონ ქვემდე ბარე დონეზე ის ძირითადი სპეციალობები რაშიც ექთანმა უნდა გაიაროს დამატებითი მზადება იმისთვის რომ ჩაითვალოს რომ ეს არის სპეციალიზირებული ექთანი ამათოი მიმართულებით რაც ასევე არის დასავლეთში და ამერიკის შეერთებულ შტატებში მიღებული აპრობირებული მოდელი ეხლა როგორი იქნება სქემა და გარდამავალი პერიოდი როდესაც ჩვენ დავიწყებთ საეკნო და ბებიაქალის პროფესიის რეგულირებას რა თქმა უნდა ამას დაჭირდება გარკვეული დრო დღეს სისტემაში ექთანები მის დასაქმებული არიან მათ მიეცემათ რეგისტრაციის საშუალება ეს იქნება მხოლოდ რეგისტრაცია 2025 წლის პირველ იანვრამდე და რეგისტრირებული ექთანი ადამიანი რომელიც დარეგისტრირდება სამინისტროს შესაბამის სისტემაში და წარადგენს თავის პროფესიული განათლების დამადასტურებელ დოკუმენტაციას იქნება ავტორიზებული ექთანი და მას მიეცემა საქმიანობის გაგრძელების შესაძლებლობა 5 წლის ვადით. სერტიფიცირება არ იქნება უვადო, სერტიფიცირება ყველა ქვეყანაში არის ვადიანი, რეგულირება სპეციალობებში ჯანდაცვაში და აქაც განისაზღვრა გონივრული 5 წელი, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ 5 წლის შემდეგ თავიდან იწყება ყველაფერი და ეგთან მას სასერტიფიკაციო გამოცდა თავიდან უნდა ჩააბაროს, რა თქმა უნდა არა, განსაზღვრულია კონკრეტული პირობები, რა შემთხვევაში მოხდება რევალიდაცია მისი პროფესიული მზაობის და მიენიჭება სერტიფიკატის ვადა განახლება. ანუ დაახლოებით 2030 წელია ეს პერიოდი, როდესაც უკვე დღეს სისტემაში დასაქმებულ ექთანებს მოუწევთ ან გამოცდის ჩაბარება, ან იმ პირობების დაკმაყოფილების საფუძველზე, რომელიც დაისმება უკვე კანონქვემდებარე დონეზე, ეს ძირითადად შეეხება უწყვეტი პროფესიული განათლების პროგრამაში მონაწილეობას, რომ გაიარა შეთ მიიღო გარკვეული რაოდენობა კრედიტქულების და ამითი მისი პროფესიული მზაობა ითვლება რომ არის ისევ შესაფერისი საქმიანობის მოთხოვნებთან. რაც შეეხება სამაგისტრო პროგრამებს, სამაგისტრო პროგრამები გასაკეთებელია, ანუ იმისთვის რომ ჩვენ შევქმნათ შესაძლებლობა სამაგისტრო პროგრამებში ახალგაზრდა კადრის მოზიდვის, სამაგისტრო პროგრამის შემუშავებისთვის განსაზღვრულია 2024 წლის ოქტომბრამდე ვადა, იმისთვის რომ პროგრამა მომზადდეს და გაეშვას და დაიწყოს ახალი პროფესიონალების მიღება. აქვე არის კანონით განსაზღვრული პროფესიული რეგულირების საკითხები და პროფესიული პასუხისმგებლობის დაკისრების მექანიზმი, ისე როგორც ეს მოქმედებს ექიმების შემთხვევაში. პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხს განიხილავს საბჭო ექთნების და მიანი ექთნების პროფესიული პასუხისმგებლობის საბჭო, რომელიც უნდა შეიქმნას დამოუკიდებელი ექსპერტებისგან, მათ შორის რეგულირების აგენტო და სამინისტრო ასრულებს სამდივნოს ფუნქციას საბჭოს შემთხვევაში და საბჭო განიხილავს იმ არაჯეროვანი პრაქტიკის შემთხვევებს, პროფესიულ გადაცდომას, რაც შეიძლება საექნო ან მიანი ექთნის პროფესიულ საქმიანობაში დაადგეს და მიიღოს გადაწყვეტილება წერილობითი გაფრთხილების, მენეჯერული მოვალეობის ფუნქციების განხორციელების შეჩერების 6 თვის ვადით, სერტიფიკატის მოქმედების შეჩერების 6 თვემდე, ასევე შესაძლებელია სერტიფიკატის რეგისტრაციის გაუქმება და პასუხისმგებლობების სხვა ზომები. ეს არის ძირითადი პრინციპები, რომელიც აისახა ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში. თანდევი ცვლილებები არის ადმინისტრაციულ სამართალდამღავათა კოდექსში, ესეც არის სარკული საექიმო საქმიანობის რეგულირების დროს დაწესებული სანქციებისა, კერძოდ სახელმწიფო რეგისტრაციის მოწმობის ან სერტიფიკატის გარეშე საექნო და მიანი ექთნის საქმიანობა გამოიწვევს დაჯარიმებას 2000 ლარით და არის ცვლილებები უმაღლესი განათლების შესახებ კანონში, სადაც ექთანი და მიანი ექთნის სპეციალობები ემატება რეგულირებადი პროფესიების ჩამონათვალს. ეს არის მთავარი ცვლილება და ტექნიკური ხასიათის ცვლილებაა საექიმო საქმიანობების შესახებ კანონში. აქამდე დღეს არსებული რედაქციით იყო მითითებული უმაღლესის შემდგომი განათლება, ტერმინი არ არის სწორი, შესაძლებელია დიპლომის შემდგომი განათლება და ეს ცვლილებაც გვინდა შემოგთავაზოთ ამ პაკეტთან ერთად. დიდი მადლობა და შეკითხვებს დამატებით უპასუხებ. აქვე ბოდიშს ვხდი ფინანსურ ზეგავლენაზე მინდა გითხრათ. ეხა ფინანსური ზეგავლენაც დაკავშირებულია ძირითადად ადმინისტრირების ხარჯებთან, რაც იქნება საჭირო საექთნო რეგისტრაციის ასევე გამოცდის პაკეტის მომზადებისთვის, რადგან დღეს არ არსებობს ამ ეტაპზე საექთნო სერტიფიცირების გამოცდის პაკეტი, ანუ ეს იქნება დაკავშირებული ექსპერტული რესურსის მობილიზების აუცილებლობასთან და ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ მომზადდეს ექთნების პროფესიული საქმიანობის და კომპეტენციების ჩარჩო და სტანდარტები. ესეც უკვე კანონქვემდებარე დონეზე განისაზღვრება. რაც შეეხება მთლიანად ბიუჯეტზე ზეგავლენას, როგორც მოგახსენეთ, არ არის ეს დიდი ხარჯი. დაახლოებით
Orasiatasilaria, Gansazruli, Jamurat, Rokorsahalitanam Shumlebis, Aseve, Utskodi Profesiuli, Ganatlebista, Gamutstaze, Registrații, Nazal Shirat, Nishulelovania Rom, Kondes, Sistema și Mistis Rom, Ektnisak, Miano Paikos, Sheseba Misat, Regulire Pultini Matlo. Tidi Matlova, Kalbeton Tamar, Komitatis Tsaurevski, Tchobi, Tuaut, Herman Sabo. Adlopt, როგორც გითხარით, ერთ-ერთი მთავარი ცვლილება, რაც ამ კანონში შედის, ერთ-ერთი ისეთი მიმართულება არის, რომ ბებია ქალებს დაერქმევათ გენდერულად ნეიტრალური სახელი, მეან გინეკოლოგი. Მე მაინტერესებს მეან ექთანი, ხო, ბოდიში. Მე მაინტერესებს საჭიროება ამ კანონის ამ ცვლილების. Რამდენი ადამიანია ქვეყანაში, რამდენი მამაკაცი ყავს რომელიც აი ამ კანონს რომ მივიღებთ, შიდათ ამ ბედნიერად ამოისუნთქებს და იტყვის რომ ამიერიდან ბებია ქალს აღარ დამიძახებენ, დამიძახებენ მეან ექთანს. Მადლობთ. Ერთი რომ ეს ცვლილება როგორც მოგახსენეთ მნიშვნელოვანია გენდერულად ნეიტრალური დასახელებისთვის და მეორე ახალგაზრდა თაობასაც ჩვენი გამოკითხვის შედეგებით ურჩევნია, რომ სახელი მის პროფესიას ჰქონდეს მეტად სპეციალიზირებული და არა ტრადიციული. ბებია ქალი ტრადიციული დასახელებაა ბევრ ქვეყანაში, იგივენაირად ჟღერს უბრალოდ midwife ინგლისურად, ასე არის და ასევე რჩება. Თუმცა მეანი ექთანი ვფიქრობთ, რომ არა მხოლოდ მამაკაცების ინტერესისთვის არის შემოთავაზებული და ეს არის მისაღები პროფესიული ჯგუფისთვის, არამედ იმიტომ, რომ ცოტა უფრო მეტად სპეციალიზირებული და პრესტიჟული გახდეს ამ მიმართულებაში საქმიანობა. Საერთაშორისო გამოცდილებას რაც შეეხება, ძალიან ცირია იმ მამაკაცების რაოდენობა, სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვაგვარია, არ უმეტეს 5%-ისა, ვინც ირჩევს ამ კარიერას დასახელების მიუხედავად. ჩვენ წიმის მოლოდინი, რომ ძალიან გაიზრდება მამაკაცების ინტერესი პროფესიასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა არ გვაქვს, თუმცა მისი პრესტიჟის და ასევე ახალგაზრდა კადრის მოზიდვის ინტერესიდან გამომდინარე, რადგან პროფესია თავად გადაწყვიტა, რომ ეს სახელი მათთვის უფრო მისაღებია, ვიფიქრე რომ იქნებოდა ოპტიმალური გადაწყვეტა. Მადლობა. კი ბატონო. Კონკრეტული რიცხვი გკითხეთ და გასაგებია რომ ეს კითხვა იქნებოდა, შეგიძლიათ წინასწარ მოგეძიებინათ თქვენი პასუხი, ჩემს ნიშნავს იმას, რომ ეგეთი ადამიანი არ ყავს, ანუ კანონს ვიღებთ, რომელიც არავის არ შეეხება დღეს. Მადლობა. სხვა შეკითხვები? Შეკითხვა ქონდათ? Микро. Икне мобза. Принципში ხო ამ წუთას ჯანდაცვის სექტორში არ ვარ, მაგრამ უბრალოდ როგორც მომხმარებელი და როგორც ქალი, რა ასე ვთქვათ, ამ სერვისების, მე მგონი ფიქრობ, რომ ჯანდაცვის კუთხით ქალებისთვისაც საკმაოდ მნიშვნელოვანია, უბრალოდ იმისთვის, ვინც მშობიარია და არა რაღაცნაირად დაუშვათ ბებია ქალი რაღაც მშობიარობის დროს, თუ ეს მომენტი, ამიტომ ფიქრობ, რომ ბევრი მომხმარებელი იქნება და რაღაცნაირად იმ კუთხით, რომ არა, მე არ ვიძახი, რომ კითხვის კითხვას არ პასუხობ. კი, რაღაც უფრო სასიამოვნოა ჩემი აზრით ბევრად მომხმარებლებისთვის. გასაგებია. ბატონო არჩილ. Მადლობთ. Ეს მინდა ჩემი მოსაზრება გამოთქვა კანონპროექტთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს არის ნამდვილად მისასამებელი და პოზიტიური ინიციატივა. იქედან გამომდინარე, რომ ჯანდაცვის სფეროში ყველამ რომ წარმოვიდგინოთ, არიან პროფესიონალები და პროფესიონალების ძალიან დიდი ჯგუფი, დიდი წრე, რომლებიც ყოველდღიურად ჯანდაცვის სერვისების მიწოდების დროს ასრულებენ კოლოსალურ და ყველაზე მნიშვნელოვან სამუშაოს, რაზეც ქალბატონმა თამარმა ისაუბრა. და ამ ადამიანებს რომ სჭირდებათ უდავოდ თანამედროვე რეგულირების ჩარჩო, შეიძლებათ სტატუსი, შეიძლებათ მხარდაჭერა, ეს უდავოა და ამაში ჩვენი კომიტეტების, ჩვენი კომიტეტის წევრების მხარდაჭერა დარწმუნებული ვარ, რომ არის ერთსულოვანი.
რაც შეეხება ექთნის პროფესიას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეგულაცია თავისთავად ხელშეუწყობს იმას, რომ ის ბალანსი, რაზეც ჯანდაცვის სამინისტრო საუბრობს ექიმებსა და ექთნებს შორის, შეიცვალოს და გახდეს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი. კერძოდ გულისხმობ ექთნების რაოდენობას, რომელიც ერთ ექიმთან 4 კოეფიციენტურ შესაბამისობაში უნდა იყოს. თუმცა ამ კანონს ჰქონდა მნიშვნელოვანი წინაპირობაც, რაზეც უდაოდ დადებითი შეფასება ასევე საჭიროა და ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ სახელმწიფომ დაადგინა ექთნებისთვის საბაზისო ანაზღაურების ზღვარიც და ის, რომ ქვეყანაში ექთნები უმძიმეს სამუშაოს ასრულებდნენ 200 ლარად ან 300 ლარად თვეში, ეს საკითხი პრინციპში დაარეგულირა და ამასთან ერთად ეს კანონპროექტი მე დარწმუნებული ვარ, რომ ექთნებისთვის პირობების და მათი კონკრეტული პასუხისგებლობის დარეგულირებას შეუწყობს ხელს. აქედან გამომდინარე დადებითად მინდა შევაფასო ეს ინიციატივა და კიდევ ერთხელ მინდა რომ ექთნებს მთელი ქვეყნის მასშტაბით გადაუხადო მადლობა, განსაკუთრებით პანდემიის დროს ჩვენ ყველამ დავინახეთ, რომ მათ შეასრულეს ურთულესი სამუშაო და ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ათასობის ჩვენი თანამოქალაქის გადარჩენაში და ჯერა რომ ამას პარლამენტის წევრების გარდა ექიმებს თვითონ აღნიშნავენ და ამბობენ, ვინაიდან ექიმებმა ყველაზე კარგად იციან თუ რას ნიშნავს კვალიფიციური ექთანი და რომ ექთანი იმსახურებს სტატუს საკანონმდებლო მხარდაჭერას, ეს უდავოა. რა შეეხება ბატონი ჰერმანის კომენტარს, ანუ მე ვფიქრობ, რომ ცირე გაუგებრობა ალბათ კონტექსტის, ანუ რეალურად ეს ადამიანები საქმიანობენ დღეს ჯანდაცვის სისტემაში და ამ კანონმდებლობის ცვლილება და ამ პროექტის ინიცირება მოხდა იმისთვის, რომ მათ ქონდეთ კაფიო განსაზღვრული სტატუსი და კაფიო განსაზღვრული ფუნქციები და როლი. ასევე უწყვეტი პროფესიული გადამზადების კონკრეტული სქემა და რანჟირების შესაძლებლობა. ანუ ალბათ დამეთანხმებით, რომ ყველა, არა მხოლოდ ექთანი, ნებისმიერი პერსონალი, რომელიც საქმიანობს სამედიცინო თუ სხვა სფეროში, იმსახურებს, რომ მის სტატუსთან და მის ფუნქციებთან დაკავშირებით იყოს კონკრეტული რეგულაციები კანონმდებლობაში. თუ სწორად ამას გულისხმობთ. ანუ არ არსებულ ხალხს კი არ ეხება ეს ცვლილება. პირიქით ეხება მათ, ვინც ზუსტად არსებობს და ვინც იმსახურებს სტატუსს და რეგულაციას. დიდი მადლობა, თუ შეკითხვები არ არის, გთავაზობთ, რომ კენჭი უყაროთ წარმოადგენელ საკითხს, ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი? გასაგებია. თუ სხვა საკითხი არ არის, სხდომა დამთავრებულია, დიდი მადლობა.